საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა ბათუმამდე მატარებლით იმგზავრა. მგზავრობის შემდეგ კი ჟურნალისტებთან საუბარში აღნიშნა, რომ ეს ძალიან სასიამოვნო პროცესი იყო. გარდა იმ მომენტისა, ბილეთები ჯიზე რომ რეგისტრირდებოდა და ფოსტაზე დადასტურების მეილს რომ ელოდებოდა. ბიძინა ივანიშვილის განცხადებით ქართული სუფრა ჩვენი ყველაზე დიდი მონაპოვარია. Эксперти Бидзина Иванишвилис განცხადებების ინტერპრეტაციების საკითხებში შალვა საბაშვილი ამბობს, რომ ივანიშვილმა უბრალოდ არასწორად წაიკითხა და სინამდვილეში ქართული სუფსაა ჩვენი ყველაზე დიდი მონაპოვარი. Экспертиз განმარტებით არც ამ წინადადებაში დევს დიდი აზრი, მაგრამ რაც ბიძინა ივანიშვილმა თქვა, იმას მაინც ჯობსო. Спорти საქართველოს ნაკრებმა გერმანიასთან 0-2 წააგო. მატჩის შემდეგ ჟურნალისტებს კახაცხადაძისთვის კრიტიკული შეკითხვები არ დაუსვამთ, მაგრამ სახლში მისულ ცხადაძეს კრიტიკის ქარცეცხლში გავლა მაინც მოუწია. თუ არ ათამაშებ, რას დაკავს ბაჩანა ამ სიცივეში, აქეთ იქითო, უთხრა ცოლმა. ამავე მატჩზე მოხდა ახალი ტაბლოს დატესტვა. გულშემატკივრებს ტაბლო გაფუჭებული ეგონათ, რადგან მომენტების გამეორება არ ხდებოდა. ფეხბურთის ფედერაციამ კი განაცხადა, ნუ ხართ თქვენ ინტრიგნები, რაც არ გქონია, რომელი მომენტი გაგვემეორებინაო. მას შემდეგ, რაც გერმანიასთან შეხვედრაზე მოედანზე 7 გულშემატკივარი შევარდა და თამაშისას ზოგი ქართველ და ზოგი გერმანელ მოთამაშეებს გაესაუბრა, ქართველებმა უშუალო ხალხის რეიტინგში მეორე ადგილზე გადავინაცვლეთ. პირველზე კი ისევ ზიმბაბვეა, რომლის პრეზიდენტმაც გუშინ მოსახლეობას ენა გამოუყო, თან ფეხის გულს იფხანდა. მოედანზე მაყურებლების შევარდნის გამო თბილისის საკრებულოში ასეთი ფაქტების აღკვეთის პრევენციაზე და ზოგადად საზოგადოებრივ წესრიგზე იმსჯელეს. ბევრი ვერსია განიხილეს და ბოლოს ყაყანით დაიშალნენ, თან სულ სხვა საკითხზე ლაპარაკობდნენ. Როგორც ექსპერტმა მაყურებლის ტრიბუნიდან გადმოხტომის და ფეხბურთელის ტრიბუნაზე აღტომის საკითხებში ნათელა ეგუტიამ განგვიცხადა, ასეთი ფაქტები რომ აღარ განმეორდეს, უნდა შეიქმნას სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსა და ქალაქ თბილისის მერიის უწყებათაშორისი სამუშაო ჯგუფი, რომელიც მოწვეულ პროფესიონალებთან ერთად საქმიან მსჯელობაში ჩამოყალიბდება მუდმივ მოქმედი კომისიის ჩარჩოში, თუ რა ღონისძიებები უნდა გატარდეს კანონით გათვალისწინებულ. ბოდიში კითხვა გამიმეორეთ, თუ შეიძლებაო. შვიდი მაყურებლის სტადიონზე შევარდნას უკულტურობით და განათლების დაბალი დონით ხსნის ნაციონალური მოძრაობის წევრი მიხეილ მაჭავარიანი, რომელიც 2003 წლის 22 ნოემბერს პარლამენტში მიხეილ სააკაშვილთან ერთად შევარდა. ფეხბურთის ფედერაცია კი ხალხს პირდება, რომ შემდეგი თამაშისთვის მოედანთან ბუცებს დაალაგებენ, რათა სტადიონზე შევარდნის მსურველებმა ჩაიცვან და საკუთარი ტალახიანი ფეხებით მოედნის საფარი არ დააზიანონ. საქართველოსა და გერმანიის მატჩს ეხმაურება უცხოური პრესაც. გერმანული გამოცემა კიკერის შეფასებით, ქართველთაგან საუკეთესოები იყვნენ ჯაბა კანკავა და მეორე რომ შევარდა მოედანზე ის ბიჭი. გუშინელ თამაშში კიდევ ერთი უცნაურობა მოხდა. აუტიდან ბურთი გერმანელთა მეკარე მანუელ ნოიერმა შეიყვანა. მეკარის მიერ აუტის მოწოდების ფაქტს აღმაშფოთებელს და არამეგობრულს უწოდებს ქართული ტრადიციების განუხრელი დაცვის ლიგა. მათი ლიდერის თომა მებუკის განცხადებით, ისეთ ევროპასთან, სადაც ერთსქესიანები ქორწინდებიან და მეკარე აუტს აწვდის, ჩვენ არაფერი საერთო არ უნდა გვქონდეს და სასურველი იქნებოდა კაცმა ცოლად ქალი მოიყვანოს, ხოლო აუტი ფლანგის ნახევარმცველმა მოაწოდოს ხოლმეო. მტერს რომ გაუხარდება ისეთი ამბები. გერმანიის ნაკრების ყოფილი მეკარის შეფასებით, თბილისში ყველაფერი ნაცრისფერია. მერიის ინფორმაციით, დედაქალაქში 3500 საშაურმე და არამწეველთათვის არც ერთი რესტორანი არ არის. გმირთა მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელში უკვე ვეღარ შეზღუდული შესაძლებლობების არმქონე პირები ჩადიან. მუდმივი ნალექის გამო ქართლის დედის თასიდან წვიმის წყალი იღვრება, რაც მის კაბას აჟანგებს და ახლომდებარე სახლებს საფრთხეს უქმნის. დმანისში დედამ პირველ კლასელს სახელმწიფოს მიერ ნაჩუქარი კომპიუტერი გაუყიდა. ქობულეთში შუქნიშანი მოიპარეს.
თელავის მუნიციპალიტეტში შავი პარკებით სიარულში მარათონი გაიმართა. ჭიათურის საკრებულოს დელეგაციამ სადღაც გადაიხედა. ნაციონალების ჩანერგილი გოგონა პრემიერ-მინისტრის ბალიშით გაგუდვას აპირებდა. ხაშურის მუნიციპალიტეტში შაბათობის დროს შემთხვევით საქმე გახსნეს. დასავლეთ საქართველოს ფოტო გადაიღო. Аминь.